ნუ მოკლედ ბრაზილია რა. ანუ ბრაზილიაშიც ესე იქნება ალბათ, აი ეს ფერებით და გირლანდებით და ეხლა კარნავალის დროა და პორტუგალიაც აღნიშნავს კარნავალს. აი ესეთი ვიწრო ქუჩებია. არა რა, ისევ თბილისი მირჩენია. და ასე შუა ქალაქში იზრდება მანდარინის ხე. ესეც ლისაბონია. თუმცა ეს არიან მომღერლები, ცნობილი ფადას მომღერლები. აი ესე კედელზე არიან უკვდავყოფილები. აი წარმოიდგინეთ საქართველოში ახლა ჩვენ რომ მოვათავსოთ ესე ცნობილი მოცეკვავეები ქართული ცეკვების, წუხიშვილი, რამიშვილი და ასე შემდეგ, იგივე იქნებოდა. რა კარგად მოიფიქრეს. გააკეთეს ესკალატორი ადამიანებისთვის, ვისაც არც ძალიან თუ ისე უყვარს კიბეებზე სიარული. ანუ უბრალოდ თუ ზარმაცობთ. ერთი ესკალატორი გაფუჭდა, მაგრამ მეორე მუშაობს საბედნიეროდ. თორე თითქმის ამომხდა სული. ეს ისეთი კიბეებია, სადაც ჯოკერი უნდა გადაიღო. ფილმი ხო იცით, კიბეები რომაა გადაღებული ნიუ-იორკში. მთავარი მოედანი. პედრო მეოთხის თავზე მტრედი ზის. არა, მტრედი არა, თოლია. უამრავი ასეთი პატარა მოედანი არის ლისაბონში, სადაც სიცოცხლე ჩქეფს. Estou aqui há muito tempo em Portugal? Ah, não muito tempo, 4 dias. 4 dias. Então falta pouco. Ah. Chegaram Outra vez, voy a viajar a Portugal. Esse, sim. Gracias. მთავარი ეს არის. აი, როდესაც პაიას შეჭამთ, მთავარი არის აი ეს, რომ არ ჩამოითხვიპოთ ყველაფერი ზედ. და მე საერთოდ ძალიან ნიჭიერი ვარ ასეთ რამეებში. Gracias, señor. To eat everything. Yes. Good appetit. Gracias. Enjoy.